Mənəm türk, önümə gələn hürk. Danışam indilə, hər gün bir hilə. Bərkiyə qadağalarım, doğrana dilim eli ilə. Mənəm burada sahibi mülk. დაიწყო პირველი წამები ბრძოლის. ერთის წესებით არის ეს ორთა ბრძოლა. და მინდა გითხრა, რომ წითელი კუთხე იმდენად ფიზიკურადაც ისე გამოიყურება, რომ ბევრად ჩაბოწევას უნდა ერიდოს, აი მარცხენა. საკმაოდ წარმომადგენელს კი, და ამიტომ ხელების ჩამოშვება ძალიან ცუდი იდეაა, რაც შეიძლება, რომ და დარტყმების სიმძიმეც ჩანს კიდევ. ეს ის სერია რომ მოამზადოს ხალილოვმა, ეს ბრძოლა უკვე დასრულდება, იმიტომ რომ კი, აი ფიზიკურად ტეხავს. ფიზიკურად უკვე საკმაოდ მძიმე წნეხის ქვეშ არის და აი ეს დარტყმა ვფიქრობ დაასრულებს ამ ბრძოლას. ეს იყო ტექნიკური ნოკაუტი. ჩვენთვის რთული რუსლან გასანოვ! მივულოცოთ საქართველოს წარმომადგენელ. Очень сильно рад, что на моей родной родине Грузия, в Грузии такие делают турниры. Я хочу, чтобы развитие этой страны только шло вперед. Пусть процветает эта страна. А мы, спортсмены, будем делать для этого все.